1 ივლისიდან ლამინირებული პირადობის მოწმობები უქმდება. შესაბამისად, 15 მარტიდან მათი ID ბარათით უსასყიდლოდ ჩანაცვლება იქნება შესაძლებელი. სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს ინფორმაციით, ამისთვის მოქალაქეებმა მთელი ქვეყნის მასშტაბით იუსტიციის სახლებსა და მობილური იუსტიციის სახლებს უნდა მიმართონ. შეგახსენებთ, სიახლე საქართველოს მოქალაქეთა და საქართველოში მცხოვრებელ ცხოველთა რეგისტრაციის, პირადობის მოწმობისა და საქართველოს მოქალაქის პასპორტის გაცემის წესის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შედეგად ინერგება. კანონმდებლობაში განხორციელებული ცვლილებების თანახმად, მიმდინარე წლის 1 ივლისიდან უქმდება ძველი ტიპის, ეგრეთ წოდებული ლამინირებული პირადობის მოწმობები, რომლებიც გაცემულია 2011 წლის 28 ივლისამდე. იუსტიციის სამინისტრო 15 მარტიდან უზრუნველყოფს ძველი ტიპის ლამინირებული პირადობის მოწმობების ჩანაცვლებას უსასყიდლოდ ახალი ID ბარათებით, ელექტრონული პირადობის მოწმობებით და ამისათვის ძველი ტიპის პირადობის მოწმობების მფლობელებმა უნდა მიმართონ იუსტიციის სახლებსა და მობილური იუსტიციის სახლებს მთელი ქვეყნის მასშტაბით.